ნუ აღარ მივიღო მახანა ღალია რომ შეძლებიო ეჭო. და დღე დინამოში არის ასწავლში გოლი გააქვს. თავად მიზანი ეგ არის, ბიჭო, რომ იქ იდეების ამოხდება ხელბურთელი ეგეთი ფუნქტები, რომლებიც ვაფშე სულ მოყვანილი ხელბურთელებიც არიან, აი ეგ ნუ მაგას აი ეს მაგას არის, რომ ყველა ხელბურთელზე თავგადება ვერ გავზადე, ადრე არა. კაროლ უმედი ალა არა გოლები. აი ბავშვი უფრო სხვა. ეხლა არის ისა გურია ის. არის ხო ასე დღეს არის ხო აქედან იტალია. კაი და კი ეს ორი თამაში არის განამწყვეტი რა. ექვსეულის ოთხი გუნდი აი ამ ორ თამაშში არის, ირზე და ექვსეულის რა. აქ არის განამწყვეტი თამაში. ისე რომ დაიძაბება რა. იქეთას ლიგას ამს კაი ისე. ლევანი არის ის რა ქვია სარდლზე იქნება ლევანი. მიდი ხო? ისევ ისე ეს ხო ორ წრედ არის? კი. ეხლა არის 25 ტურია ხო? აა მე ხარ ოთხი ვარ თამაში და ამის გარდა ხო? ტურია. ამის გარდა დარჩა სამი ტური. არა, ხუთი ტური, 31 გუნდია, სწორი. 15 15 16 გუნდი. კი ბატონო, 15. მეც ვიცი რომ ბატონო შეთამაში გაუგავ. კი, ეს გამოვიდა კლიენტები? და 2 საათი გატოვები ჯარი. ჯერ ჩავიდები არ მოსულა და მელოდები. პროცესი სახაში ჩავალ ხო და აქ დავწერ რა მე დავიკეთე ესე და ესე დავწერ თორე. ცოტო! მაქსიმალურად მარტივად, გაიგე? 1 2. თუ ახლოში არის წინ, გაიგე? დადი მოძრაობაში. სწორი, სწორი. აბა რა, მოვიდა პაო, სწორია. ტაყნო, ტაყნო, სულ ზურგში, ტაყნო. გაუგზა და ტანჯი. არა, არა. ყველა ის კაუჩუკი ადვილია. ეს მე მგონი გადახვითი არ მინდა მე ხო. შეიძლება კი. ივან! აუტი! მერე! მიდაყვი იყო. აიწიეთ მერე. მოვიდა უკვე. გამოიწიე! გამოიწიე! დავიბა მე! არა, ნუ აი ბოლომდე ვერა რა. უფრო ხანდახან მაინც დავალაგოთ, ვერ გოლი! ავიწიე! შენია, გაწუტა, გაწუტა! 100 9-ზე არა, პირდაპირ და. როგორ ეხლა? 6 და 5. გავიდა, გავა! გრიშ, გვაგვალ, აი შუაში შეიბერ! ეგერ არის. სადაც იყო, სადაც იყო, სადაც იყო. ამო, ამო, ამო! დავადი! მერე შუიდან გამომართი ჩვიმები. შუა 7. არსენი! გავედია! არა უშავს, გავა, შუაში რო არ გამოჩი! გრიშ, გრიშ! გავიდოდა იქ, ეტყოდა ეგრევე და შამან. გაუ, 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 გაუ. გაუ. ჩამოდი მუქის მყარეს, ვერ გავადე თავი. ვიყავ, ეგრევე ჩავესხა და გამოვიდეს ბირთი. რა თქმა უნდა, დაუგდე, ისევ დაუგდე და ამან გამოიტანო. სიდისათვის დაუგდე, შენ ზურგი დატრიალებული, სიდისათვის და ერთიანი. რა ხუთე წუთია. არა, რა გააგრძელა. ხაჯმა გააგრძელა, ხაჯმა გააგრძელა, ხო თვითონ არ გადააგდეს თავისი ხო, არა, არა. არა, თუ უნდა გადაიგდო. ქაოსია, ეხლა ქაოსი, დაადაბლე, დაადაბლე. ახნი. გამარჯობა, გამარჯობა. მაშინაც ვერ ვიკრები, გაცილებული ვარ მართლაც. ყველა. ფერი არა. აი, გამოგენა მომკალდა აი. არა, ჩამოწერე. არა, არა. საქმე ხო და მეგონა უცებ აი ეგ რო გზა. მიეცი! დაუშვი! კი! ეი, ლაპარაკის გარეშე დაგადაკვა! ვინ არის? ვინ არის? ბიჭო, ბიჭო, არ დაარკვევიო, ბიჭო! საბა, ბრავო, საბა! შიტო, წადი შიტო! შიტო, ზურგში ეს! მოვიდა! მე! ბიჭო, გაადაბლე, ხუთი, რა იყო? ერთი წუთი რა. მიეცი! აი როგორ იყო ისე როგორ თბილისი? თბილისი. ვა, გადაოციანი დაი. თბილისია ხო? კი. რა? ორივეს უმეტესია თავისუფალი. დავაი, წალიანე გაიგდე. არა უშვა, არა უშვა. ამო, ამო, ამო. ამოიწიე! გაიგონე მერე გაშინე. ამე! ამე! ერთიანი! უკვე! რა შვია ბიჭო, გავიძახე, ზაგანი, ზაგანი! შიტო, ცოტო! კაცი მოდის მუხის რას ელოდები? შეხვდი ერთიანი. კარგია! ერთი შეხება შეეძლო და კიდე მერე მე გაკითხე, გამოუშვი რა გაჩერებული ყველა კაი კაცი ცოტა კაი. ეს ჩემი კოლეგა. კი, ახლა მაგარი, გაუბრძოლე ბიჭო, დაინახე რა თუნდა მაგდენი. წავიდა! დავიდა! ერთ სამი წამი დავაღიარე წინა. რატო არ ეხა ეხა არ უნდა ჩამოყალიბდე. მეორე უკან გაიხედე, მეორე. გაიხედე და. გაუთუბაზოს კი. ხანდახან აქვთ ხოლმე აი ჩაქურებიან ხოლმე თითქოს აი გაქრებიან ხოლმე და რაღაც ფეხით მიდვა იცი. და ისეთ გინდა რომ აფირვებენ. ხო, აი იგებენ ორი წრეოს და ბრახ და უცებ ორი-სამი ვიღაცა მერცხალთა ისეთ რაღაცა მინდოთა რა აი რაღაცნაირად ჩერდებიან ხოლმე. ბავშვები არიან ეხლა რა. არა ბავშვების ყოლობაზე თამაშობენ. კონკურენტებთან ყოველთვის მაშინ ამას ამის გამოგზავნას აზრი არა აქვს თუ არ უამბობ. არა აქვს აზრი, იმთან არ თან შედარება ერთი და აქვს აზრი. გავიგე მადლობა. არა ვსვენი, არა, დაღამდა თუ რა? ხო, ჩავიტიეთ ჩვეულებრივად დღის გავიგე, აბა თუ რამეს კი ბატონო. გარკვიოს კაცო რა პრობლემაა? აი, კაი. არა, კაცო. კი ბატონო, წარადგინო ცნობა, რომ რა საგნები გაიარა, რა გაიარა იმ კურსზე და რა როგორ დაამთავრე. გავიგე, მთავარია საცეცხლე ჩამდეს. დეტალურ თუ ჩაუწერე, მალე დეტალური ჩაწერე, რომ რაც არ არის საიდუმლო, ის ჩაწერე. მადლობა. თქვენ ლაპარაკობთ რა. კაცო, აი ავტობანზე დერბია? მან რეაქცია უნდა გააკეთო. ხო, ავტობანი. 50 რო წერია 60-მდე პატიობდა, რა ააშორებდო სიო, მე გითხრა. გრიგო? არა, ზოგ შეფერილობს. ხო, გესმის? მე მისმინე, ნახე როგორ სადაც ეს კურსი გაიარა. იქ უნდა მოხულობა, უნდა მოგვცე ცნობა, რომ შენ საცეცხლე მომზადება, მოკლედ რაც არ არის საიდუმლო ყველაფერი ჩაგიწერო რა გაიარე. მაგრამ საიდუმლო ეს არ გვინდა. რა კურსი გაიარე და რა როგორ გაიარე, ეგ ცნობა თან გავუთო და ისე ჩაგიფიქრე, ისე არა. მიხვდი, უნდა მიდი სადაც გაიარე, ხო, სადაც იყავ და უთხარი, ეს ცნობა სჭირდება, რომ მე გავიარე იქ საცეცხლე მომზადება და რაღაცა ცდი მიმართულებებით, ხო. რომ ეწეროს, რომ გავლილი გაქვს ეს კურსი, მოიცავდა ამასაც, იმიტომ ხო მიხვდი? ხო. ხო, იქ უნდა მიყიდო, ხო, ხო. არა, იქ უნდა ვინასაქმე იქნება და ისე არ ჩანსო და ვერაო რა. ნახე, აბა იქ ცნობა გააკეთე რა, საბუთი რაღაცა რომ გავლილი გაქვს ეს და ეს მიმართულებები, ყველაფერი ჩაწერე და რაც არა საიდუმლო. რა გაიარე? აი, გამაგებია რა. ხო, ნახე რა, ეხა ცეცხლი არ უკიდია და ნახე შეხედე და ისე გავაკეთებ. მე გამომიგზავნე ორივე ერთად. კაი, კაი, კაი. ცოტო! მე ყურადღებდე! მერე მოიწიებო ცოტა. გაგა! ხო ჩავჭერი რა. რაც ყველაზე გამოვიღე, ესე იგი მაქინა გამოვიღე, მაქინა ვერ გამოვიღე. აი გადაცვალე სამი ნომერი, არა 21 ნომერი. წუთი 17. ლოტო! ადექი ბიჭო, ადექი. ადექი შეგიძლია. აი ელიკედან გადმოვარდნილი რა. ეს კვალიფიკაცია არის. ჩემი მე რა კისერში. ე, ოკრო! ოკრო! ჩამოვარდა. ოკრო! ამან მისმენა. ერთი დაიმართე, ე, ჩამოდი ერთი. თავის დროსავს კარგად არის, თორე შეიძლება ჩასხმა, ის ძალიან და ჩასხმას არა, აი როცა ასხავს ზედ. პირში კი არა, პროსტა რო ასხავ, ეგ უკვე ის არის, ხო საგაგაშო არის. აი მაგ. შემცვლელი მოვლა და იმართო. თავიდან სულ იგებს, ამან მერე აგებს. მარტა გიგებდა. ისდი გამოვიდა. ბოლო პირველი ტაიმის ბოლო წუთი გაუტანე ერთი გოლი და მეორე ბოლო წუთი გაუტანე მეორე გოლი. ამან მერე 7 გაუტანე. მაჭახელა ხომ გუნდი არ არის. რა. შეიძლება ხო და ჭალზე გაუშვი. კარგია! მეორე! აქტიურად! მომის? ის ის 15 მეტრი. მიდევად შეიძლება. აი, რაც გააკეთა, მოდი ზიადა ყველაფერი შეიძლება. აქტიურად! დავაი, ბოლო ბოლომდე! ამოიწიე! აბა ხო ნუ არ გეცდა ის ფურიაში. დავაი, ნატო! დავაი, კი, ის სულ 2-0 თერთს აგებს სკორი. აი ვიცოდი სულ რო შეიძლება. მეტად არ შეიძლება. მადლობა ყველა რაღაცის ექვსს თითქმის. ზოგს ათეულში ვხდარ, 51 მიღებს. ბაბა, 50-ია? ბონუსი? შენ შეგიძლია რომ რაღაც წირებს ზებრად 1000 დახარჯო, ხო? და თუ ათეულში შეხვალ, გაძლევს მაგას განთავისუფლებას. ბრავო ლუკა, ბრავო! აუ გენატოლე, კაი, მოდი, იდი შენ. იდი ათეულში და არ მიიღებ ცოტა ის დახარჯული რაც აქვს. დახარჯული შანსება და ვერ მიიღებ. ხო, მაგრამ საიდან არ გასასწრები აქ დახარჯული. აი და იმიტომ მიდის მერე ხოცვა. ვიღაც ერთ კადრზე რო არის, შენ რო გეზიარა არაფერი არ ანავრებს იმას, რომ გამომავალ და აი მთელი რიგით დაიმატე თვითონ. გაგრა ორს ყავდა იქ დამატებული ვერიას და იცი ბორჟეს. ბიშიში რო თამაშობს ბრაზილიაში. აი გამაშენ. კახტო მეტი შეგიძლია, კახტო! ის მეორე გუნდიც ხომ ამიტომ არის, რომ იქ რაღაცა ტრავმირებული ახლა დამუშუშებული, რომ რაღაცა იმას აქნა რა. კონტროლი ესეთი პირველი მეორე გუნდი მაშინ დარეგისტრირება არ შეიძლება მეორე გუნდში პირველი ის მის კონტროლიც უნდა იყოს, რომ მეორე გუნდში თუ დარეგისტრირებული რამდენ შეიძლება მოდაში თამაში. შენ შეგიძლია რომ მე შენ დაგარეგისტრირებ მეორე გუნდში. უმაღლესში თუ გათამაშებ პირველ გუნდში და მეორეში წინაში ცოტაში არ დაჯდები რა. გუნდი გავაკეთებ ვიქტორიაში და არა, არა, ბიჭო, აი ეტყობა ეგ ხო მომზადებელია. ნუ გადავარდა აი კომშებში. ეგეთია ლაგინდუძე ერთი რა ვიცი, ზიდანი თუ იზავს, რა იზავს, ეგეთ მარცხენას არც არ რა ვიცი, მე კარებს წავიდეს, მედიცინა ესე დავყავი, რომ სიძნელეს ვერ მისცემ. ახლოს არის გუნდი რა. იდი გარიხარ! ვინ ეხმარება? კაი, მეტი, მეტი, მეტი. კაი, გირგულა, კაი, ნიკო! ის არ გაიქცე, ის! ანგარიშია. გაიცი. ვინ ეხმარებით? კარგი ხარ! იარე, იარე, გაქვს საშუალება! დაუშვი, დაუშვი, მიეცი, გულაჯერე! ჩიატრია. კარგი. მალადე! როგორ, ბრავო, ბრავო, აი ეგრე. ბიჭო, ციკო, არ იყო ეს თამაშგარე. შემთხვევაში არიან გუნდი ცოცო, შენ თვითონ მიწიდან. ცოტა არის სიახლოვეს. რეალიზება ეხლა საჭიროა. ვეღაც ვარ, კაი ბიჭო რო არ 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 შეიძლება არ შეიძლება. მალე! ისე, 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 ისე. 1 2 1 2 დავა, გინატოლე, მიდი! ბიჭო, არა, რა და ისე მიღეს გავიდა. ანუ როგორ არის 50 თამაში და ისედაც. და ათეულში თუ მოხვდი 120 120 და მაგას პლუს 15000 აწევ. ის აწევ. რჩება 105 000. რჩება 105 000 და პლუს 250 000 შეგიძლია დახარჯო თუ იჭვენეთ რომ მე მგონი დახარჯო ოქტომბრამდე. ოქტომბერს წარადგინო მაგის ყველაფერს ადრე და იცი რა 6 რაღაცა აი ეგ რა რო უყურებ, აი თეთრ ხაზი იგულება სტოლბაა გადაგებული. სტოლბას ის თავებს ვერ არის ხო რომ გვერდითი ხაზი. გავიდა, გავიდა, აგერ იყო ზევი კიდევ. უკან, უკან. ზევი! ავზე ყურადღებით ცოტა. ჩამოვადო. შენ თვითონ დაიკოვე რა. ავი, წადი, შენ გენაკვენე, მე ძალიან მატაობს ეს. არა, იმიტომ რომ ხარ უკან გაწარდი ხო? იქითა მხარე გაიმართე იქით. ფორცის წასაღობა უყვარს. კი, არა, მიყვარს მაგრამ სწორად გამოვიდა პოზიცია. წადი, მოუფატე! ყურადღებით, მან შეცდომა არ შეიძლება. უკვე! გამლა, გამლა! გამლა, გამლა! კი რა, ეგეთი მოაზრო შეცდომები რა. ა ბანგი, ბანგი, უკვე. ჯარიმო, ჯარიმო, კარგი ჯარიმა. ყურადღებით მან დიდ რაღაცა რატო ხარ? წადი უჩვენ. საქვე! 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 აი აქ ისევ რა, გენაცვალე უკან. ყველა მონაკვეთი ხაზი სად აქვს ამ წელში? ახლა უკან არ უნდა მიეხლა, რომ წამოდით უკან. როგორ დაეწევა? არა უშა. კი, შენია. შენ თვითონ დაიწყე ვიცი და. ბიჭო, წოწო! შეიძლება იბერია. შეიძლება, შეიძლება. რას ვაკეთებ რა? მეორეა ეს! ჩადი ახლა, ჩადი უკან! აფხაზეთში. ალო ვეღარ. არა, ცალკე არიან მაინც ეგენი რა, ცალკე არიან და თვითონ მოღვაწეობას მოგიტანოს რომ ოფიცერები რაღაც. ლაპარაკობს. ნახე, გამოთხოვდნენ სერტიფიკატი რო არ ქონდეს და დაკარგული ქონდეს, მოხვდი? თვითონ სერტიფიკატი. გასაგნები იყო რომ როგორ იყო და მთავარია სასიცხვი ჩანდეს და დანარჩენები ეხა რაც მთავარია, მოხდები? ელი ბიჭო! ელი ბიჭო! დაიწერე. ხო? აი რა არის რა? ხო, სასაცხვი მოდი ამადან კურსი ამადან რომ გაიარა. სასაცხვი მოგზაურობა, ტაქტიკა, რაღაცები, იქ ჩანდეს რა. საცეცხლე მომზადება განსაკუთრებით ჩანდეს. ხო, და ეგ ეგენი ჩანდეს რა, რასაც ჩამიწერე, ჩათვლა საჭირო რომ ჩამიწერე, ჩამიწერე. არადი დაიმახსოვრე შენ ბიჭო თუ არა ახლა ხო არ ვიცი. ოი! თამაში ბიჭო გავიგე თერთმეტი, მაგრამ რაღაცა ვერ იქ ვერ თიქნი და ვერ ბიჭო აქ წამოვიდა თმა ითამაშე. ხო და მაგრამ უკვე ის რო იყო გასული. ნათამაშები დახურვით მერე ყველა ნათამაშები გუნდში და მარტო ვეღარ დავიბარდი არ. ეს თამაში ცვალობს ხო არ. ის დასუნთებულად აქურის ლიდერია. 34. რა. ხო, წუთი რომელია? მეორე ბურთზე ბევრნი არიან. მიდი შენ გენაცვალე, მიდი. შევყოლე! გაკეთე ბიჭო რა იყო? სულიყარ შეოჯახა შენე მაკარე ისე მაინც. ეს კიდევ უფრო აი ეს ლევან ლევაშვილს აქედან მოვა ვიღაცა ერთი და გაგიტანს და კაროჩე და მიდი და იცეკვე. ხო დამპას ამზადებ, შესვლა ხო არ ექნება ხო? აა, შესვლა მე ვიტანები. მე ვარ დაკავებული? ბორჯომის იქნება. ლუდვიკიჩი. ორივე კი. სხვადასხვა დღეს ათამაშები. აბა გაჩვენეთ უპიპასო შენ გენაცვალე. გამოუწიეს თამაში და ჯუნიორებს. ბიჭო ხო ხარ შენ მშვიდობ? დადა ვა რა კატო გაგებმა აი ეს შენია რა კატო! ჩემი ასაკოვანი მიყარა და ჩემზე ცოტა და ყველას ნაკლები გვილია. ეჭი არ გადავიდეს! მოვიდა! იცი რა ვეღარ იწყება და 3-4 წუთი გადრეკვა კარგია. ძალიან უნიკალურია ჯერ ბარსელონაში და ვიღაცები, მაგრამ მე ესპანეთი არ არის. ესპანეთის თასი, კოპა დელ რეი, მესამე. მე რავი, ამდენი თასი არის, 13 თასი, ისე თასი, ასე თასი. ინგლისს აქვს კიდე რავი 1000 და არა, არა, კატო, შენ, შენ. ეგ შენზე თამაშობ. იმიტომ ნაკრებებში, იმიტომ ვეღარ ქაჩავე ფეხბურთელები, რომ იქ შიდა ჩემპიონატებში და ამდენი თამაშებია. მაგაზე ქონდა ნაკრებში მიდიან გამოწურულები. მაგაზე ქონდა საუბარი, რომ ვეღარ ქაჩავ. გასული არიან ფულის შოვნაზე და ნაკრები აღარ არის. კაცები. ახალ წელს თამაშობენ პირველში, ჩვეულებრივ არ ჩერდებიან. იმიტომ არის გერმანია, კარგი, თან აი 12 გუნდიანია. 10-22 მეორე კოპა არ მეგობრებო, მესამე ტრიადი. 38. გამოკეტე ბლოკი, ბლოკი! დასტაჯე, დასტაჯე! ორივე განკუთვნილი ხო? ორი გუნდიანი, ეს 12 1 21 ჯალიანი და ტვილდიანი, ესვანები რაღაცები. შორს ერთმა დააწია. ეგ ხანები მოხდა რა ხდება აი? ნახოთ ევროპის სხვა ქალაქებში რა ხდება. ივერია გაუკანადებს გაუძახე, შულა, გაუძახე! დაუჯარიმებიათ ერთი ივერიის. ძალზე კავშირია, რანაირად იცი საკუთი კაცები ეტყობა ესეთი რაღაცეები აკეთა. 91 წელი დაიტანა. და ჩვენ სამი კაცის პრობლემას აგვარებ ეხლა. რა ვიცი, ბიჭო, იდეებს დაგვიწავდა. სტორმის დროს მოხდა ხელი. სტორმის დროს ხელი მოხდა თავი მე. ხელი? ავე ცვლის მოხდა რა ვში. ადე, ადე, ადე! მიდი! შეგიძლია. ხო? აქ თან თბილისში ჩავდივართ, მარნეულში გადასახდები. ხო, სხვა არა, სხვაგზაც არის. შემოვლითიდან ეჯერებენ მარნეულის მერე გადაუხდიო. აქედან შემოვლით რო გადავა. არა, მარნეულზე ამ ტრასაზე რო დავდივართ, ქვედა ტრასაზე. ქვედა ტრასაზე, თბილისში სასულში. შემოვლით გზაზე ზემოთ იყო როცა ვდივართ. რუსთავისკენ რომ მიდიხარ. რუსთავისკენ. რუსთავისკენ რომ წახვალ, რუსთავიდან უნდა მერე ფონი ჭარაში წამოხვიდე. არა, იქ პირდაპირ მარნეულია წავა და რუსთავის გზაზე. ბრავო, ტაბა, ბრავო! ვიცი სადაც იძახი. ან სათბო მერე რუსთავ ფაქტიურად რუსთავში ჩადიხარ და რუსთავიდან მერე ფონი ჭარაში ჩახვიდე. ხო. ხო. მარტივი გახდა. ჩასვლა იქ ბოლომდე და მერე რა ნახევარი გვექნება. 1.52 მაინც მეტად იქნება რა. იმიტომ რომ მე ხო სასტავი ჩაიდი, ჩაიდი! აუ, რინგში ცხელ წავიდა! კიდე არ ეს ხომ მორჩება. თუ არ დავაგვიანებ გასვლა მაშინ ხომ მორჩება. 7 წელს მარტივი ბიჭებო, მარტივი გუნდ დაუპირდეთ, მარტივი! 1 საათი და რა იყო, ვერ დავადგინე. ერთი არ არის. აი ბიჭები! აი ეს არის ფლანგიდან რა, ეს აი გამიდე, გამიდე, მიდი! აი, ეს რა გამოდი! ძალიან. გადააგდე ორი კაცი აგდია, გადააგდე. თამაში იყავი, უყურე ხას აკონტროლე რა. აი ეს ყველაფერი, ეს უმეტესობა არის ამ დაწინაურება. ხელოვნური რა ვარ. ეს კარგად ავიღე. ხო, ამ ყოველი პენსია ახსნები, ეს მეჭირდება. ნაკრებთან მოდის პირველი რაღაც შეიძლება თამაში. დაყრდნი ასწორებ კარგად ბროშკას ხო. მე არ მაგასაც ზაზა არ აყვიან ხო, მე იცი რას აკეთებენ პაკეტს ბრწყინიან რა. ეგ იმას იყარა რა ქვია მერანზე. ეგ ხო მერანზე ეყარა იქ. შუამეტი ძალიან დროებით ის ადვილად ძალიან ფეხებსაც უშვებ. აი ზაფხულში რო თამაშობ. ხო, ის უკვე დამწვარი. ახლა ახალ პაკრიშკას ვერ დაგიფხვის. დაგიფხავს ხო? ფეხები ქონდათ ჩახასული ქონდა რო გამოდიოდა. მეტად აი საფარი ამიტომ რომ შემოვიდა ნახა ზაფხულში დედა რა ყრას ხარ. მოთანხმები გულის შეიძლება მაქონდა. ხო, სულ. აი მე კაუჩუკს რა გავიდა რასაშია. რატო არ ეს სუნი ხო, მაგრამ იზიობია. მაინც ხო რეზინა არა კაუჩუკი რა თუ გინდა ოქროსი და ხაზი, ხაზი! ახალი რო ეს სამე გამოიწვება და ერთი ორი წელი. ორია. კარგია ხელოვნური ადვილი შესანახი შედარებით, მაგრამ ყველაზე ფეხბურთელი ვერ გაუხდება. არ ჩნია ხელოვნური. სულ ტრავიანია. ხო, აი ეს ეხლა ისეთი ხელოვნური არის, რომ ჩვენ იმათ ვითამაშებთ კი არა, დიდი განსხვავება ახალი უნდა არის. სულ ახალი და ძვირი არა. ანუ ხარისხი აქვს რა. თითქოს მაღალიც არ არის რაღაც ესეთი. არსებობს ისეთი ჰიბრიდები, რომელიც აი თითქმის არ განსხვავდება ბუნებრივისგან. ეგეთი მე ვამბობ, რომ უნდა დაუშვას რა. ბათუმში მასე არა შერეულია. მაინც რა არის კი ვიცი, ყურე. უნდა დაუშვას. რო ვთქვათ რაღაცა ფეხი იმას აქ და მოგიხვდა მიწაზე რა. სადაც წაცრი და გაიტანა ჯერ. სადაც ეს რეზინა არის, უკან გირთვავს რა. იმაში იმ საჯერ კარგად შოთას ჰქონდა რეზინული თავი არ კმარაში. ერთი რამოდენიმე თვე და ჩვენ ჩემო იმას ის იყო რა, ვანგარი იყო ფეხი რომ მოკეთილი ისე და ვანგარი. მე კაცმა გითხრა რა. საერთოდ 3% ცოტო წინაზე დააკერე. ხო არა. ცოტო! მზის პრობლემა ის იყო. წინაზე გამჭოლი. აი ხაზა! ჩაატარეს ყველამ დაბალად. ხელოვნური მზით. აი ბათუმში რაც არის. აი ესეთი ის იყო თვალებზე 3 3 3 6 3 განათება 5 6 განათება. ხო, ესე აი არა ჩამოიტანე. ბათუმში ესე ჩამოიტანეს. აი არა ჩამოიტანე. ის ერთი წამიერად რომ მოხდება ის სხივი, ის მელამეზე. ხალხი უფრო მიხვდება მოძრაობს, მაგრამ ესე კი არა, რომ გავიდა ოქრო! ოქრო! სტადიონის ეს ბიჭი, ბიჭი და ცოტა შიგნით. ხო, მაგრები არიან. ე, ცოტო! შენ! იქ ეგეთი რაღაცა ხო? რო დააპრე მაშინ ცხადია. მერე რომ მზე არ ეხა იქაც ეგრეა. ეკოლოგიაში არის მაგალითად ინსტიტუტი სპეციალური შეიქმნა საკვები რომ რეციკლებს სოფლის მეურნეობას. აი, კაი ჯიშები რომ გავაკეთე. იქ ზიანს ეგ აი გალახი როგორ გაზარდონ, პამიდორი როგორ გაზარდონ მარტო წყალზე. ვთქვათ, მიწა რო არ ჭირდება ესე ასხმული რო არის რაღაცა, პროსტო წყალი ყვება და მიწა ნიადაგი არ ჭირდება. მიწა როგორ გამზარდა. ეგეთ რაღაცები ტიპები ზიან, ვიღაც სუპერ მეცნიერები და ფიქრობენ რა. რა თქვა. წლის დონის ქვეითაა რა მთელი ქვეყანა. მთელი არა, მაგრამ 40%-მდე რა, ამსტერდამი ნამდვილად ეს არის რა ქვია რა, ჯებირი რომ მოშალო, ამსტერდამი აღარ იქნება იქამდე. თან ის არის პრობლემა, რომ ჩადის. როგორც ვენეცია იძირება, ეგეც იძირება რა. შერბენა! მეგარე! მეგარე! ესე გადადიან უკვე მგონია. ხო, შვედეთში აპირებენ. ფინეთი გადავიდა. და 600-იანიო მე მგონი. რუსაკობრება ხო? ხო, ვიდან არა 6. სადღაც აი რაცია 7-15 7-15 სტუმრებში ხო? სადღაც სვანეთს არის გაწყდა წელი ხალხი. ძალიან ცუდია რა, ამ რეგიონში. ანუ უფრო პროდუქტიული ხდება ადამიანი. კი ბატონო. აი მე სწორად არის, მართლა. არა ეგ მორგებულია კარგად სკანდინავიის ქვეყნები რა. ჩვენ ჯერ სამაგისო ძალიან ადრე ვართ, მაგრამ მაინც აი ყოველდღიურად რო ეგრე გადახვიდე ვაფშე არ მოვა. ყოველდღიურად ვმუშაობ, სულ გეძინება. სულ გეძინება. მე ვერ ვახსენებ. არა ორგანს ორგანს. მე დაიფაროს სხვადასხვა საქმეებზე ჯანმრთელობაზე ისახება დასვენებასრულობას. დავითვალოთ აბა ხო 6, 4, 10, სწორი, რამდენი? 2, 5, 10 სწორი. სხვა რა შეიძლება? მე ვიტყვი ხოლმე ნომრებით ვითვლი რა. ყოველთვის მესამე მეოთხე ლიგაში შესრულებაზე დაწყებისი ყოველთვის ვითვლი. შეიძლება ძალით არ გააკვეთო, მაგრამ რაღაც მომენტში აი მიკავია ნომრები რა, ეს ნომერი არის, ეს არის რაღაცა. თან თუ მარტო არ ხო. დავაი ბიჭებო, დავაი თქვენ გინათვალეთ ბოლომდე, ბოლომდე. მიდიერე, მიდი შენ გინათვალე, იჯარიო. მეტი შეგიძლია, მეტი გინათვალე. მეტი მოწმეობა, მეტი მოწმეობა. შეაწუხა, შეაწუხა, რო ვაწუხოთ, ბევრი წმინდა გიგორავები, რა არა, არა. ის ანუ ამას არა სომხურ იმაზე რა. კაი 4 საათიანი იყო და სულ იყო რა. ერთი ამასაკი არა არა აი კომპიუტერისთვის. თავიდან ბოლომდე ხეზე დგევარ ისე და ძალიან ბიჭო, კარგად მოყვნენ, იმიტომ რომ ხალხი მეგრელია სომხეთი და თითქმის ფაქტიურად არაფერი არ იცი რა. არა თითქმის რა. აი გემრიელად რაღაცა ის გაისტუმრა რაღაცა მინდა იმას, მინდა იმას, ისმინება რა. რაღაცა მინდა ისეთი თემა იყო რა, ვაფშე რავი, აი ფინეთის რაღაცა როგორ იყო სიტყვაზე რა საუბარი, კი კარგად ლაპარაკობს. ეხლაც მაგარი სტუმარი ყავს. როგორც მივიღეთ. აი ის რა ნაპოლეონისტი რა. მე ყავდა არა მაგანა ერისაშვილობას ხო? ეს ამას რა იმას მდიდრიან მეცები წარე თუ მეორე? მეორე. აუ ის მე რა ეგ რაღაცა გამომჩეთ. კიდე ერთი იყო ეგ ოსი ძალიან საინტერესოა. აშა! აუ! რაღაცა იცი. ხო არა ხარ? იქით იდგა. ეს დებილია ვიღაცა. არ დაიდია. ხო და სხვადასხვა გენერალი მოდგომე. მე მგონი მეორე მსოფლიო ომის მოდგომერი კაცო. არა, არა, სუპერიორი არა ის იგი არის. ჯერ კიდევ ხო, ლენინის ჯერ 26 წელი რა. ეგ იყო საქართველოში შემოსული. ნებისმიერ გალევამდე რომ მივა საკმაო ყოველ მაშინ იქნება მზადებაო 2 საათია სიგარეტის ბიჩუკების განადგურება და ის სიგარეტის განადგურება და გარდის თამაში ვიდი. კიდევ რა მაპყრობელს რა ვიცი რომ ეს ხალხი მუშაობას იწყებს 11 საათზე, ანუ უფრო ანუ ანხორცელია რა 10 საათზე როგორც ქვეყანი ანუ რას აწვებოდი იცი რა ანუ ყველაფერი კი ვინ არის? არის ეგეთი რაღაცებიო რომ არც მაშინ არ ვიყავი ეგეთ ძალიან მუშაობისთვის რა როგორც სხვა რაღაცეები. გამოხვა! ეს მეკარე რაღაცა ვერ იკავებს ბოლოს. არა ის რთულია და სად იცი ყოპას მიზანტყური მაგარი ეს მაგარი არა ვერ დაიჭირ. ასაკოვანი არის უკვე კაი იმაში არის რა რაღაც. აქედან არ ბევრი არის რა, ბევრი არის რა მოიტანე. 40 წლის კი იქნება. პერუცის ჭაღარა იყო მაგრამ რა. პერუცი. გავიდა! ასე დაიჭირა. სადაც დაიჭირა იქ ეხა რა ხდება? თავისუფალი არის სხვა ჯარიმაში. სადაც აიღო დაიჭირა ბურთი, იქ უნდა დაიჭიროს ბურთი. იმიტომ რომ პასი შეიძლება. პასი დარღვევა ყოველთვის არ ჩანს. ანუ 51-ია. ავაზა რო იყოს ეხლა იყო და სიჩუმე რო დაიღვირებდა და გაჩუმდებოდა სულ. პაყაში ეგრე. პაყაში იცის ხოლმე, ხო? დაკუქსავს ხოლმე ცოტა თემპო. სწორად აღნიშნე მეკარის გლობალურობა. აუ, ხელი შენ და ჩაიხუტა ბურთი. არა, ეტყობა რაღაც. ზე რო ეტყობა რაღაც ვეღარ რომ არ მიმოგე მეგონა მოწინააღმდეგე. არა, აშკარად არც ბრძოლიდან იყო, არც რაღაცა რომ იყო. აშკარად არაფრიდან შეტყობინება იყო. ძალიან კუთხე. ო, აბა ის გარტყმა არ შეიძლება, არ შეიძლება გარტყმა. უნდა დააგრო თავისუფალი. ხო, მაგრამ ცოტა აქეთ რომ დააგრო, იქ გვერდზე თუ მიუგორეს მაინც კუთხე არის რა. იქვე უნდა გაატანო. მე ჩაი. არა, უნდა გააძირო. არ შეიძლება გარტყმას. ხო და იქ არა, მიგორებულმა უნდა გააძიროს რა. აი ეგრე. ცოტა ჩაკიდო. ეგრე მოიგო ბუნდესლიგა ბაიერნმა. 94 წელს. ჩაკეტებოდა ჩემპიონი. აი ამაზე წამოვა პასი, აი ამაზე. მართლა. რა? აი ჩავა ცენტრში ერთიანი ხდება. ზურგი იყო, ზურგი. ზურგი. აბა ეხლა მიხარი დრო კი იყო. დავაწიე. გამიქცევ. აბა ევროპის სხვა ქალაქებში ნახე. თუ შენ რა შეიძლება. არ შეიძლება რომ შენ უნდა იყოს. ვინ? ძალიან აიგებს სამბურალთან. თეირანის მეორე მატჩი კაპელასთან. მაგრამ ზესტაფონი 0-0, ვერცხალი იბერია 0 ლაძინ. აიგებს გიორგია და მათი როსის ნაკრება გიორგია ორი? ხო, მეორე გუნდები. რაღაც ისინი პირველი რიგის გამო გამოწევა. აღარა ორია თოლა აღარა შემოენია. არა, რო არა. არა, პირიქით, პირველი გუნდის გადმოყვანა უნდა. არა, თუ მეორეს მოყვება თავისებურად, ეგ არაფერია. მე ეგრე ვიცი გონი რომ გოლი უნდა დაგიმჩნეცო ნახაიძე როგორც ევროპაში თუ ამდენი არა მაქვს ანგარიზე აღარ დაგიჩვენო, ეგ სწორი მაგალითად უმაღლეს შენი არაფერია და სახელმწიფო გაძლევს და რაღაცნაირ ეგ ინახო შენ უნდა გქონდეს რაღაც ანგარიზე სამყარო დაგიშვარ, იმიტომ ევროპაში ეგრე ყოფილა ზუსტად. ალბათ ჩვენთანაც რაღაც მინიმალური თანხა იქნება. მინიმალურ 3 მილიონი რომ მოგცენ კიდე უმაღლესში არ ქონდა. 3 მილიონი სად არა, არ მგონი. ხო და გეტყვია რომ გაებო. რას აკეთებ სამი რაღაცა ტოტი მოტეხა მოიცადე, ჯოხი უნდა ჩაუწოთ რა. 3 მილიონი, 3 მილიონი ქუთაისი არ ჟავს რა. არა, ქუთაისს აი ჩვენი რა ის. შეიძლება ვერ დაქვალონ და ვისაც მერე სხვას ფული ქონდა აუ დავა ჩემპიონთა ლიგაზე! მსოფლიოზე! ხო ხდება და არ გა თუ იო ეგრეთ ევროპიდან ფული აღარ მოდის და რა რომელეცი არ კომისარი ხარ თუ რომელი შეგიყურებ, შენიც უნდა იყარ, აბა სპონსორები. სულ სახელმწიფო ხო ვერ მოგცემს წლო. ეგრე არ არის. შეიძლება ეგრე იყოს მგონი. თუ გაძლევთ ანდორასთან აგებთ და რო არ გაძლევთ მაშინ აგებთ. თქვენ კარგად ფხინდებოდით და აძლიერებდით გუნდებს. ბრავო, ბრავო! მოდი აიგე, მოდი, ჩვენია, მიდი მალე ბიჭო. გავიდა 20 წუთი. არა, არ აგებ, არ აგებ! არ აგებ! პოსტი არეულობა, ყველა თამაშს აგერთელავთ არ? ეხლა თანატოლთან ხო არა რა ფულება ვიღაც ბიჭო, ე, იუსკა. ვერ ხედავ მან რა შეიძლება? წამოიღო, პენალი დაასწრო. წამოიღო, ერმენა! გავიდა, მაგრამ აქ გავიდა იგიარე! თავი აწიე. რა უნდა ეს ჯარიმა და ბურთი გააგორეს ბიჭო, რას თამაშობთ, ორო დაემსგავსეთ ყანას ბიჭო. ჩვეულებრივი თამაში ითამაშეთ, რას თამაშობთ ბიჭო? იმოძრავე ცოტა მეტი დაჭიხებ. დაინახე. 1-2 ითამაშეთ. ეგრე ვერ წაიში. ხუთი. რაღაცა. ვერ ადგა ფეხი რაღაცა. ვერ ადგა ფეხი. ვერ საკეთებ. კარეზე. კი, აი შევარდენში წინიდან გახსოვს თევაძე და ხო, მე მე მინიში იყო ხოლმე. ფინიში იყო. აბა გაიხსენი უკვე. ფუტბოლი, არა, არა, მე კაი არა. ჩავიდა, ჩავიდა. ავაი, კუკა, ყურადღებით! მიდი, მიდი, ყველაფერი წინაა ჯერ! კუკა! ყურადღებით! ყურადღებით! არ მოეშვა! 71. დაიცა და არ გავიდე ორ წამში. 68 29. 62 იქნება. გადის 29. მეორე. ჩაიგდო ხო? გამდი და გამაწო. რატო არ ასე ჯერ. შევხედე ახლა ჩემზე რაღაცა. აი ეხლა დახედე კი რაღაცა. ეხლა არის 62. მეორე არის მაინც ოკეი კი. ყურადღებით, ეხლა არის ყველაზე საქმე. ამათ იცი გატანა და ეგრევე გაშვება მერე ჩათვლია ხოლმე თამაში მოვიდე. ყურადღებით დაცვაში ეხლა. მეორეს. წართვა, წართვა. ყურადღებით. არ მოეშვა. ისმა თქვენი რაიონის ხო? არ მოეშვა. ფლანგზე ვინ არის? ჯარიმო! ჯარიმო დაუფარე, უბრალოდ დაუფარე, ვსო! გენაცვალე ჭარო, ბრავო. კი, ჯერ ადრე ამას ითამაშე. არა, ხო, გვეჭველი გაუშვებთ. გამოდივარ! ამოიწიე! ეგრე არ აიჭრე. ვერ გავიგე. დავა, ჩვენ გენაცვალე, წავიდე, წავიდე. გაუყოლა, გენაცვალე, ერთი უნდა გაიტანო. უნდა გაიტანო! ვანო ლუკა. ბრავო! ეგ არის მაგის რამა ჩანსი გაუწვა რა მე ვარ. ყურადღებით, არაფერი არ დამობ ყურადღებით! არ მოეშვათ ჯერ! ყურადღებით! ბოლომდე ბიჭებო, ბოლომდე თქვენ გენაცვალეთ, მიდით. არა იდიოტ რა. აი, გატანები ბოლომდე. უბრალოდ დაუფარეთ, უბრალოდ ჯარიმა არ გინდა, ჯარიმა არ აიღოთ. არა თუ სტეფანია სტეფანია არა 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 რუსელების და იმა გამიგება სტეფანია სახლზე მნიშვნელობაში რუსელების ეყადა იმან ამერიკა ავთო პირადობრივში რო ავთო მოგვიანებია მაინც არის სამი ეს თამაში წავა. შეუცდო. ერთი რო გაუშვა დაიგო, წავა. ეგრე იცი რა. ეგ სტეფანია რომელიც იმან ახლოს ეხლა მესი და რა განახე რატომ სამი იყო 31 წელს. ისეთ თამაშს წავიდა ბოლოს კი რომ წავა. 3-3 გახდა და კი რაღაც ისე სულ ყურადღებით არ უნდა მოვიდა. აი ეს მერე იბნევიან ყოლზე. ეხა ჭაობიან თუ ჭაო. აი ეგ არის ეხა ნახევარი დაცვა ეგ არის რა, იმიტომ რომ განკუთვნილი ის აძლევდა ალაგ კაი მაშინ კარგი მაშინ ბრავო! ოჩა! ბრავო! მე კაი რომ ისე უარი ვერ ვიცი. კარგად არ მოეშვათ ბოლომდე! არის კომენტატორი ვინ არის მომწერია რა კურსზე მიდისო კადრებში არ ჩანს არ უწერია ვინ ვინ მგონი ეგ არის, ეგ მესამე უკვე. სამჯერ ვეღარ დაარწმუნე. ეგ ხოხრაშვილი სკოლა. ხო და ვინ ისა როგორ ვინ მგონი არ ყოფილა შინ რა. რა მეტი დაჭირდა. რა ხა სულ არ გაავია იტანდა ერთი ძმას და ეხლა ხო, იგებდა იმ დღეს. როდესაც ვიღაცა გონი ამათ თუ ივერია იგებს? კომბო მიკა არა, ის ვითამდე რომ მოვიდა ეგ არა. ის ჩვენთან ვერ იყო აწევად ვერ მივასწრებ ყველაფერს. აი დავა ვინ რა უნდა შევხედო. არ 18 გავიდა. ეგ გასაგებია. ივერია 18 და 11 გავიდა. 11? ხო. აბა 11 აი, უყურე 13 და 11. სამზე ავედი იცი? სამი ხო? რატო მე ვერ შევდივარ? ქართულზე რო იყო რა იყო. დიდი ქართულზე უწერია ჩვენს იქ. ანუ 20, 20 და 3. ვნახავთ. სამი? ხო, დიდი ქართულზე უწერია. 11 22 22 22 და აი ვინ შემოდის მაგას შეხედეთ იხოცები რა. 38 22 და 38 შემოვიდნენ 38 და აქეთ შემოვიდა. ვასპინძეები შემოვიდა 30, 30 მანამდე ერთი 18 შემოვიდა. 29 ხო? 29 მანამდე შემოვიდა. მაშინ კარგი, ესე იგი საერთოდ რა რა დღეები არ ეგ იყო. მაშინ რა გიყო? 11 შემოვიდა. 11 და 18. ხო, ხო. ყოჩა! წავიდა! იყო წუთი მიყვა. აი, 70-ზე კი 11 და 20. ყველა შეცვლა სამხელო შემოვიდა. დავილა გამეშინო. 11 20 და 18 3 უნდა იყოს წესი. მე ვამბობ 18 3. ეს არის მასპინძლებში. ესე რომ გავლავ. არა, ეს მხოლოდ რო ვსახურებდი მგონი. რასაც რავი, პირველ უფრო ხო, უფრო ხო. იცი რომ პირველმა გოლმა სუდად პირველ 15 წუთში მოვედი თეზე, კაი თეზე და იტანია. ხო, გოლმა გატეხა ეგრე. კაი, ეხლა გოლზე გატეხა და აი. მიდი აბა ჭაო. აი დავიწყე. მიდი მეორე. აი არა, სასაბუთო სამოღება პატარა სამი არა მიდი ჭაო. რა გვარია ჭაოშვილი? ჭავა. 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 ცენტრალური მცველია ეს წვერიანი გაბარგული 27 ნომერი. ჭავა. 27. მაური არ 27 ხო აი ხო, აი 27 ხო. ხო, მაგაზე. ხო არ გამოატანა დიდი რა ხო რა გამოხდა. ფიქლების გარეშე, ფიქლების გარეშე. კი, მოვდივარ, ნო დამელოდე, წამოვედი, აბა. აუ მე გამოტოვებენ თამაშს რა. აი ეგეთ მომენტს სულ მახსენდება პაველი რეალს გადაუარა ნახევარფინალში იუვენტუსი რეალი იყო. აი მარტო მაგარი იყო რა ისეთები იყო. და უაზრო სიტუაციაში გასულია უკვე ფინალში იუვენტუსი და ყვითელი კარტი მიიღო და ფინალი გამოტოვა. საჯის ესე რო დაჯარირდა თუ არა საჯი იქვე იქნა და ამან დაუჩოქა რა მიხვდა უკვე რაც იქნა. და ყვითელი გეხვეწები არ იქნება. ოქროს ბუთი მოიგო მაგ წელს. ესე ისეთი პაველ ნედვედმა ფინალი რო გამოტოვა მილანთან. ეგ დაჩოქება მახსოვს. პროსტო პირდაპირ კი არ დაუჩოქა, პას სიტუაციის მოყვა რა, ლამაზად გამოვიდა. საცოდაობა იყო. ხო, მიხვდა რომ ყვითელი იყო და იმიტომ. ეხლა რომ მიიღო ყვითელი აღარ ტოვებს უფრო, სიო წითელი თუ არ აქვს ფინალში უფრდება ყველა ყვითელი. მას მუშაობს იუვენტუსში, ხო პაველი? კი. მგონი იყო მან მუშაობდა. ძალიან მაგარი ნახევარმცველი იყო, ძალიან უმწონეს. რა თამაშები მიყვა რა? პასო ბოლომდე, პასო არ მოდუდი. ძლიერი დარტყმით, კარგი პასის კულტურით, სწრაფი. აი მიდიხარ, ლუკიკო! აი მიდიხარ! პენალტი. მიდი, მიდო! ვანდა შეაკუთე. ოუ! ოხრო ხარ, ოხრო! ვინ ეხმარება? ვინ? საჯარიმოში. აქსა ყურადღებით, ვენაცვალე. ათიე, მაგ ათიე, ერთი საქმედან, ერთი. მივიღო როგორ არა 15-3-ზე მე არ მიშოვს. პარათები მოვგვა. რო გაწიდეს მე დავინახე აქედან კილომეტრიდან, ბიჭო. არა, ყველაფერს ვიგებ. მაგრა ხედა ყველაფერს. ჰა? დავინახე აქედან რომ სნაიპერი ხო? 75. 15 წუთი და კიდე 5 წუთი არ მომიღება რა. უცალა სამს 3-0 თუ იქნება ხუთი რაღაც უნდა დავაკეტო. შარშან რო ითხოვა ესე არ არის. მაშინ მეტას ამატებდნენ ეგ იყო რა კოლინას შემოტანის სულელე იყო რა. მოაზრობა იყო. ერთხელ მაკურამ ვერ გაამთავრა ალბათ რა ხო შარშან. პეტრიაშვილმა რა უმაღლესი თამაში. ისე 8 წუთი დაამატა და ყველა უდაბილება მოხდა ერთ-ერთ არაფერი რა ეს შენც რო არაფერი ვერ მოხდა. ჩვეულებრივად რა ჩემდება. ეს არის UEFA-ს ჩატარებული ექსპერიმენტი. იმიტომ იყო ხო მსოფლიო ჩემპიონატზე რომ დაამატეს 12 წუთები და 22 წუთები. ხო და მაგას ვერ ანაზღაურებ შენ ხო რა. მაშინ უნდა სუფთად რო შემოიღო და სულ სადე როგორ იცი? არ უნდა გაჩერდეს რამე. წამდომად ითიშო. ექიმი შემოვიდა, შეცვლა, აი ეს რაღაცებზე გააჩერდა. ძალიან მანდავია დაგეგმილი გათამაშა რა. კოლინა იყო მაშინ FIFA-ს საჯების დეპარტამენტში და მაგან თქვა რომ გადავითვალეთ ესე ამდენი გამოვიდა რომ დაიმატოს. მე თუ მკითხავ, არაფერი არ უნდა, როგორც არის, ხო რა აი რა. და ეს რაღაცა დროის გაყვანა და თუ რამე მაინც ის არის რაღაცა მალევე იფიქრებ. აგე ინტერნეტში შესაძლებს მეორე ტაიმი. 79. შენია, წაიღე. დინამო ლივერპული. სტადიონზე რო ვიყავ 805 წასავიყავი 805 წაყავ, მე ხას მახსოვს, წინ ამ იყო სამი კარგი, ესე შენ ვერ 3-0-ზე რა. არა, მისთვის აი რა თქინდა, კაი, რატო იყრულა რა? 17-ს კაცო? გუნდიდან არა, პატარა რა თქინდა ეხტუილება არ არის რა. ვიცი, მაგრამ ხო და მე რა გინდა გული. რაც უნდა იმას ეს გულგრილობა ეს ათონება. რა წუთები გამოდიოდა? არა, ხო 77. აი ბართას იძახი, სამი წუთი რაღაც ეხა შეიძლება ეს მეოთხე იყოს გამოტანილი შეიძლება. ეხა ეს როგორ არის? ყველა ბარათზე ჯარიმებს ხვდით თუ არა? კი, ყველა ბარათზე არის. ამაზე ჯარიმია? ჯარიმებია? ზუსტად არ ვიცი. მე წითლებზე და ის გამიგე. არა, წითელზე უეჭველია. წითელზე უეჭველია კაცო. ყვითელი არის. წითელზე წითელზეც არის მეორე. წითელზე ნებისმიერ ისეთ კარტოჩკა აქვს. შეიძლება გააჩნიო. არ ედებინო მაშინ ვარდნი. რა ძმა, სამზე დაიწყო და. 20-ია 5. აი რა შვები? რა შვები? ოფსაიდი, ოფსაიდი, ოფსაიდი. ისწავლე შენ აი ზაზა მართლა გამხმაში არ ვიყავი, მაგრამ ეხლა კიდე ეხლა სამსაჯო პროცესი არ ვიყავ. იმას რატო არ იცნობ ბიჭო? იცი თემას იცნობ, აქედან რო მივიღარ. ურთულესი პროფესია არის. ექვს თვეში ერთხელ იცვლება მდგომარეობა. ხო და რაღაცა. გამოჰყობიან ხოლმე ემოციიდან გამომდინარევე. მე მარტო. ვაჟა როგორ გიღალატა ხო აღარ მოდის ხოლმე. აქა? ა? ვაჟამ როგორ დაგაღალატა ხო აღარ მოდის 45. აა და რა მეთხე წელი კი არის თამაში და აღარ არ მინდა. ფაზე გაიკეთა ოპერაცია. აბა თურქი და არა შორს ხომ დააფიქსირე და ადრე ეს კი ეთამაშობს 90 ეხლა დღეს ორი გოლი გოლებმა წააგეს. ორი-სამი წააგეს, მაგრამ გოლები გაიტანეს. გააგრას რა ფეხეთზე რა კიდე არა არა არ კიდია. ათეულში დაფინანსება. ეგ ხომ არა ვარდება ეს 50000 ვერ მიიღებს. რავი, ათეულში 7 ქულა. აა ვერც 50. მე-11. და ეტყობა ის არის. ოპა, მე კარგი. ცენტრიდან აბა რომელი გინდა ახლა მოდი სახე. რომელი გინდა? ა იმენა ნამდვილად არის უკვე. მეც მე დავიჭერ ახლა მე. რივერია მაიო. ესე იგი ზანა ზანა სამგურალი 1-1. რა ქანა? შეცვლა, ორი შეცვლა არის. ორი შეცვლა, განუწყვეტ. ხო იმიტომ რომ არის თან ბაიერნის არ ზესტაფონი რო იგებს, შეიძლება ზანა ვეღარ უგებს და თათი ახლა სამგურალ ორიან დავუწყო. მაინც არ გაქვს. ჯერ არა, ეს გეტყვი. არა, არა. ბრავო ბიჭებო, ბრავო, შენ გენაცვალე, მიდი, მიდი, ე! ბატონო, არ გაწინდეთ, ე! 16 არის 1, არის 16 შენ. ადრევი. დროზე გითვლის. 50000 კი. აუ მე ბატონო შენ შეიძლება წინასწარ დახარჯო და ათეულში შეხვალ მერე 50000 მიღებ დამატებით. თუ ვერ შეხვალ არ მიღებ. არა თუ არა და 22. ბრავო, ბრავო, მთავრე! აი აი ეს სამკაკიმა 15 24 16 16 ეგ აქ უკვე მონიშნული და მეორე არის 2 82 წუთია. 21. აი დედასა. და მეორე წუთი ხო? всё, დამთავრდა შესვლა 5-5. გივი. აქ გუნდა რუბეში. არის? სამი. ამ ეს YouTube-ზე იქნება? ჩანაწერი ელე მერე შეიძლება დავიწყო. დახურულია თუ გუნდები ჩავწერ როგორ ვამბობს. არ ვიცი თუ დადო ამოვამბობ. ზოგჯერ ძებს, ზოგჯერ არა. ხო, არა მგონი ეხლა ის მომენტი იყოს, რომ ეხლა ამ წუთამდე არ მჭირდება. აი როგორც ხანდახან მომენტი არის, რომ და ფედერაციას მაინც მიაჩნია. ხო, სანახავია. ჩანაწერი მაგის უგზავდება რომ ფედერაციას ხო, მერე ხო უნდა ხარ მომენტი რომ ესე რა. ალგეთი გუნდია ესე ხო ეხლა უყურებ სხვა არის და ნახულობ სხვა რაღაც არის. ეგ არის ექვსეული არის. ხუთეულთა სამი ადგილისთვის იბრძვის ექვსი გუნდი. ორი ეს არის, ორი ალგეთი და ორია ითამაშება. ხუთი ექვსი მე ექვსი ალგეთი ეხლა ამას შანსი გაგვუცა ხო ამცირებს. რა, ეს ხო არის მე ექვსი? მე ექვსი არ შანსი გაიცა. ივერია, სქური, ალგეთი. ორი აქ არის, ორი იქნება. გურია და ალგეთი და არაგველები ხუთია რა. ეს არა გაცი წალენჯიხი სქური და გურია დასავლეთში, აღმოსავლეთში ივერია, ივერია, ალგეთი, არაგველები. არ აგველებს ახლა მეექვსე ხდება, რო არ კაცო. არა გონება ითქულაში შედის ალგეთთან და გურიასთან. რომელიმე მაგალითად და იქნება იდეალური შედეგი. ხუთი ტური დარჩა, სამი გასმული და ორი. ეს შემდეგი ტური. აბა შემდეგი. ის ბერია ფიქრობს რა. არ აგველება ხო განიშნეს იცი. შემდეგი ტური არის ზესტაფონი მერცხალი, კოლხეთი არაგველები, იბერიას ქური, ერთმანეთს ხვდებიან, სულ ორი ზანა, სამგურალი ალგეთი, გურია მერანი, ივერია ვიჯორჯია. ესე იგი სამგურალი მერანი, სამგურალი ალგეთი. იბერიას ქური ერთმანეთს ხვდებიან. ოფსაიდ. მთავარი არაგველი აი ბრავო! ფიცი მოიგეს ოთხ გოლი აყოლებენ რა. მერე მაჭახე დარჩება ხო და მაჭახე აი იქნება ბოლო ტური სიკვდილს ხო თამაში. ნამდვილში რა, ფოთში, ხო ბოლო ნამდვილში. ფოთში ამატებს ხოლმე თამაშებს კამარგო და იმას. კამარგო ყავთ. ვა, ახლა მეოთხე ლიგაში ვისი ლიგიდან გვიმატებს, ზაქა თუ ორი ვარ და ლიგი. ეხლა ვერ დაამატა იქ. ყურადღებით! აი ბიჭები, წყნარად. ხუთი. არ დაჭერია! შეთვალე! თამაშგა. მაინც კაი პასი იყო, მაინც. შენი ჯინი არ არც ერთი არ იყო, არც არ იყო იცი აქედან უყურე. იჯარიმო, და არ უნდა ჯარიმა, არ წავა არც აქ. მგონი რომ გაიგე, მამამი ყურადღებით! წაიღე, წაიღე, წაიღე! ოჩა! წაიღე, წაიღე! დაინახე, დაინახე! აი სვანურად ვერ მიიღე, რა გიკამერა? ზესტაფონის გასვლა რა მასპინძელი გამო. აი კოლხეთთან მოგება და ფოთი იქნება ყველაზე რთული და ლანჩი ფოთი იქნება. ლანჩი კიდე ბოლოში უკვე რაღაცები ან უფრო მალე გადაწყდება ყველაფერი. ბოლო აუდო და მასალე! მასალე! თამაშები აიღეს. რაღაც იტიტები რომ ვერ გაუგონე, ამასაც ცოტა ავკრიბე, გავუგი, ანუ გავუგო რო გუნდი ყველა იგონებს. გამოიტანე გამოიტანე. პასი რა. რატო ისეთი ანგარიშია რომ ისე რა, კამერას ისა, ხო ცოტა გაიგო, ხო? აბა, პრიმორია რაღაცა დინამო როგორ იყო ხოლმე რო ისა რა, როცა იგებდა ხოლმე, მათ ჩაიწეს მისცემდა ხოლმე გულს და ათრევდა და ათრევდა გულს რა. მაგიტო არ გაუშვა ახალ კაცმა. ხო, უფრო აჩქარებული თამაში მქონდა და ის კიდევ გულს ააგრევდა და მერე წავიდა. წაიღე! ცეთი! მიე, პასი, მიეცი და პასი არ ისა პასი. გავიტამინე მიეცი. რო მოხდა მორჩა ზანას ამგურალი 1-1 ქართველი მაჭახელა 2-0. უკვე 2-0 და ზანა. ესე იგი დაკარგული. რა მგონია რა. ზანას ამგურალი. მოვიდა! ზანა სამგურალი ცოტა მაღალ. 22-ია ხო, მაშინ მერწყალი რა, თითო ქულაში არის რა, მერწყალი ზესტაფონი და სამგურალი ახალში ის არის რა. გადაწყდება მეოთხე გავაკეთე. ზანა მაჭახელა სულ ორი და ზანა საბოლოოდ ალბათ გავაკეთე. სულ ორი ხო არ ორი არ მიეხმარე რა. სამი ჯერ. არა, სამი დაამატა. ვერ გაჩეთ. როგორ დამატებული? ხო. კარგი რა, და არაფერი. 37 წელს. აა 90 პლუს 1. ეგ არის. წუინა წამოუწვა და რა გვინდა რა სამი რო ქონდე მეოთხე უნდა რა რას ეძაღებოდა საინტერესო აი პროსტა საინტერესო რა. სამი ქონდე ასე დაგვირჩა. თავისიანებია წყალი. წავედი კაი. მე არა, აქედან არა, აგრეთში. ხო. ეგ გავიგე. არ მეუბნია. ხო, აგრეთი მიგებია. ო. იქაც ის იქნება რა. იქნება რაც იქნება. ორი ახლა პატივცემულო კარგად. აქ ამბავ კიდე გაგვიყვება. კარებია, კარები. წამოექარი. წამო სადა როგლა? წამო რა? როგლა? აბა! 93. გოგაზას გუნდი ჩამოიშრა. მაია! 2 2 2 2-2? იაო! მაგა! ორი. ბატო! სულ ორი ქულით ვაგამბობ. არა, არ მისწრება, მივხვდი. ბრავო! მე მგონი თუ გვაგამბობ. ბრავო!